გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 29-30 მაისს საქართველოში დრო გამოშვებით იწვიმებს. ზოგან შესაძლებელია სეტყვა და ძლიერი ქარი. ჰაერის ტემპერატურა ქვეყნის დასავლეთ ნაწილში +20 +25 გრადუსამდე დაიკლებს. 29 მაისის მონაცემებით ფოთში შაბათს. 29 მაისს ჰაერის ტემპერატურა დღისით +16 +18, ღამით კი +15 +17 გრადუსი იქნება. მოსალოდნელია მოღრუბლულობა, დრო გამოშვებით წვიმა. დღის პირველ ნახევარში კი უნალექობა. 30 მაისის მონაცემებით ფოთში ჰაერის ტემპერატურა დღისით +19 +21, ხოლო ღამით +16 +18 გრადუსი იქნება. დღის დასაწყისში და ღამის მეორე ნახევარში უმეტესად უნალექობაა მოსალოდნელი. 31 მაისის მონაცემებით ფოთში ჰაერის ტემპერატურა დღისით +25 +27, ხოლო ღამით +16 +18 გრადუსი იქნება. დღის განმავლობაში უნალექობასა და ცვალებად მოღრუბლულობას უნდა ველოდოთ.